გორში ადგილობრივმა ჟურნალისტებმა მუნიციპალიტეტის საკრებულოს განცხადებით მიმართეს და ჟურნალისტების აკრედიტაცია მოითხოვეს. ჟურნალისტების განმარტებით შიდა ქართლის სამხარეო ადმინისტრაციულ შენობაში, სადაც განთავსებულია საკრებულო გამგეობა და გუბერნია, გართულებული საშვთო სისტემის გამო დაწესებულებაში შესვლასთან დაკავშირებით ხელი ეშლებათ, რასაც ჟურნალისტები პროფესიულ საქმიანობაში ხელის შეშლად აფასებენ. მათი განცხადებით ისინი განცხადების ასლს სახალხო აპარატსაც გადაუგზავნიან. იმ შემთხვევაში კი თუ საკრებულო ჟურნალისტების მიმართვას რეაგირების გარეშე დატოვებს, ადგილობრივი მედიის წარმომადგენლები აკრედიტაციის მოთხოვნით საპროტესტო აქციებს გამართავენ. ვთხოვთ აკრედიტაციებს ჟურნალისტებისთვის, რეგიონში მოქმედი ჟურნალისტებისთვის, დამოუკიდებელი ჟურნალისტებისთვის, რადგან არსებობს პრობლემა საშვთო სისტემის ბიუროს სახრით, რომელიც ქმნის სერიოზულ პრობლემებს ჟურნალისტებისთვის. აღნიშნულ განცხადებით მივმართეთ ჩვენ გორის საკრებულოს თავმჯდომარეს ბატონს ზვიად ხმალაძეს, რომ საშვთა ბიურო, რომელიც არსებობს დღევანდელი ფორმით, მედიის წარმომადგენლებისთვის არის ბარიერი და ჩვენ ვითხოვთ, რომ მოგვეცეს თავისუფლად მუშაობის საშუალება, რადგან ამ ეტაპზე საშვთა ბიურო ზღუდავს ჟურნალისტების გადაადგილებას ადმინისტრაციულ შენობაში.